ხათუნა ბურკაძე ჯო კესის ამერიკის ცოდნიობისა და ევროატლანტიკური მიმართულების დირექტორი. ის პოლიტიკური მოცემულობა, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს ქვეყანაში, ხო? და მაგალითად ალბათ ევროკავშირში, აი თქვა დღევანდელი რეზოლუცია შეიძლება ითქვას აბსოლუტური გამონაკლისია იმ პროცესიდან, რომელსაც ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ვაკვირდებით, როდესაც ყველა პარტია მხარი დაუჭირა რაღაცას. გასაგებია, ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხი იყო და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ არ ვართ განებივრებული იმით, რომ პარტიები ერთხმად და ვთქვათ, ერთხმად უჭერენ რაღაცა პროცესს მხარს, ხო? და გამონაკლისია, ვთქვათ, ეს ყველაფერი. აი ეს პოლიტიკური პროცესი და ის პოლიტიკური რეალობა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, რამდენად უწყობს ხელს აი ამ, ვთქვათ, ინტეგრაციის პროცესის სწორად წარმართვას და ვთქვათ, აი ამ მიმდინარეობას, რომელიც ახლა საჭირო. მადლობა მოწვევისთვის. ვიდრე თქვენს კითხვას პასუხს გავცემო, პირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ. დღეს ისინი იბრძვიან თავისუფლებისთვის და მათი გამარჯვება არის ჩვენი გამარჯვება. რაც შეეხება საქართველოს ევროინტეგრაციას და მის ევროპულ პერსპექტივას, დღეს დიახ ჩვენ ნახეთ, რომ 111-მა დეპუტატმა მისცა ხმა საქართველოს ევროპულ მომავალს. ეს არის ძალიან კარგი გზავნილი იმისა, რომ ჩვენ გვაქვს რესურსი მოვახტინოთ ძალთა კონსოლიდაცია და პოლარიზაციიდან გადავიდეთ საერთო დღის წესრიგის შექმნაზე. იმიტომ რომ სწორედ საერთო დღის წესრიგით, ერთიანობით და სწორი სტრატეგიული ხედვით ჩვენ გვექნება უფრო მეტი შესაძლებლობა ჩვენს პარტნიორებს ევროკავშირში ვაჩვენოთ, რომ საქართველო მეტი ზღირს და ეს მეტი ამ შემთხვევაში უდრის საქართველოსათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. აქ ბატონმა ვანომ ისაუბრა პროცედურებზე და ვფიქრობ, რომ უპირველეს ყოვლისა აუცილებელია შეიქმნას ისეთი საერთო დღის წესრიგი, სადაც ყველა პროფესიონალი, ყველა შესაბამის პოლიტიკურ ძალასთან ერთად გაერთიანდება იმისათვის, რომ ჩვენ ევროკომისიისგან, როდესაც ევროკომისია უფრო სწორედ გამოაგზავნის კითხვას, ისე შევავსოთ, რომ ეს იყოს ერთგვარი წინაპირობა შემდგომ უკვე წარმატების მიღწევისა, როგორც ევროპარლამენტში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, კანდიდატის სტატუსის მინიჭება სჭირდება როგორც ევროკომისიის დადებითი დასკვნა, ასევე ევროპარლამენტის თანხმობა. შემდგომ ამ დასკვნის და თანხმობის საფუძველზე ევროკავშირის საბჭო იღებს გადაწყვეტილებას სტატუსის მინიჭების შესახებ და მას საბოლოოდ ამტკიცებს ევროპული საბჭო, როგორც უმაღლესი პოლიტიკური ორგანო ევროკავშირის. შესაბამისად, სამუშაო ძალიან ბევრი გვაქვს და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მთელი ძალისხმევა უპირველეს ყოვლისა უნდა მიმართოთ ევროკომისიის დადებითი დასკვნის მოპოვებისკენ და სტრატეგიული კომუნიკაციების არხების გაძლიერებისკენ. წლებია ჩვენ ევროინტეგრაციის გზაზე მივსწრაფვით იმისთვის, რომ საკანონმდებლო და ინსტიტუციური რეფორმები განმახორციელოთ. და შესაბამისად, ამ გზის მეშვეობით ჩვენ ნამდვილად გვაქვს რესურსი, პოტენციალი ვაჩვენოთ, რომ უფრო მეტის გაკეთებაც შეგვიძლია კრიტერიუმებთან მიმართებით. გაბუნ ხათუნა, რა მინდა გითხოთ, ნახეთ, კორნელი მახსენა აი ეს კონკრეტული პორტფელის შექმნა, რომელიც გუშინ პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, ინიციატივა დავარქვათ, ხო, მოწოდება ყოველ შემთხვევაში. მაგრამ იქვე პრეზიდენტმა ისაუბრა იმაზე, რომ ეს პორტფელი შესაძლოა ოპოზიციის ხელში იყოს, ხო? რამდენად ეს შესაძლებელია ჩვენს რეალობაში, რომ აი ამ ტიპის პორტფელს ფლობდეს ოპოზიცია და რას მოგცემს ეს ყველაფერი, ანუ რა შედეგს შეიძლება ველოდოთ იქიდან, რომ ეს კონკრეტული მიმართულება, ვთქვათ, ოპოზიციის ხელში აღმოჩნდება? თუ ჩვენ თანხვდებით, რომ გვჭირდება საერთო დღის წესრიგის შემუშავება, ანუ ამ საერთო დღის წესრიგში რა გულისხმობ? ერთიან იმ ახალ გზამკვლევს, რომლითაც კიდევ უფრო მეტად დავახლოვდებით ევროკავშირს და გამოიკვეთება ჩვენი ევროპული პერსპექტივა. ანუ დღევანდელი რეალობა, დღეს არსებული ურთულესი, თქვათ, მოცემულობა, რომელიც იქნება საფუძველი შემდგომ ახალი, თქვათ, წესრიგისა, ჩვენგან მოითხოვს რას? რომ ჩვენ არსებული ვითარება უნდა გავაანალიზოთ სწორად, რათა საქართველოს
ახალ მსოფლიო წესრიგში მოიპოვოს საკუთარი ღირსეული ადგილი. Და ეს მოცემულობა და ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით არსებული უმძიმესი საფრთხეები, ხო? მოითხოვს უპირველეს ყოვლისა გაერთიანებას და კონსოლიდაციას. შესაბამისად, მსგავსი ტიპის ინიციატივა ემსახურება იმას, რომ ჩვენ შევთავაზოთ ამ შემთხვევაში ყველა აქტორს, რომ ჩაერთოს პროცესში და აიღოს თავისი წილი პასუხისგებლობა ამ პროცესში, იმიტომ რომ სწორედ ეს მერე განაპირობებს ერთიანობას, განაპირობებს ძალთა კონსოლიდაციას და მოგვცემს უფრო მეტ შესაძლებლობას ერთიანი ძალისხმევით მივაღწიოთ შედეგს. დღეს ქვეყანას ჭირდება აბსოლუტურად ახალი ხედვა, ახალი სტრატეგიული ხედვა, როგორ მივაღწიოთ კონკრეტულ მიზანს, რათა უახლეს მომავალში გარდამტეხი ცვლილებები ჰქონდეს ევროინტეგრაციის გზაზე. შესაბამისად, ეს მოითხოვს არაერთი მხარის ჩართულობას. ეს მოითხოვს როგორც პოლიტიკური პარტიების ჩართულობას პროცესში, ასევე სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობას. ამიტომ ნომერ პირველი ამოცანა უნდა იყოს კოორდინაციის ისეთი მექანიზმის შექმნა, სადაც იქნება წარმოდგენილი როგორც ხელისუფლება, ასევე ოპოზიცია, ასევე სამოქალაქო სექტორი, ასევე აკადემიური სფეროს წარმომადგენლები, რათა ამ კოორდინაციის საფუძველზე შეიქმნას ის ხედვა, რომელიც ყველაზე უკეთ ასახავს ქვეყნის დღევანდელ სახელმწიფოებრივ ინტერესებს და გაიწეროს კონკრეტულად რა ტიპის კანონმდებლო თუ ინსტიტუციური რეფორმები უნდა განვახორციელოთ ჩვენ იმისათვის, რომ კოპენჰაგენის კრიტერიუმებს დავახლოვდეთ. იმიტომ რომ ევროკომისიის ამოცანა ეხლა რა არის, რომ მან განაცხადის საფუძველზე შეამოწმოს, რამდენად შეესაბამება ქვეყანა კოპენჰაგენის კრიტერიუმებს. ანუ რამდენად ვართ ჩვენ თავსებადი ევროპულ ღირებულებებთან, როგორც პოლიტიკური ინსტიტუტების ნაწილში, ასევე ეკონომიკური ინსტიტუტების ნაწილში და ასევე სამართლებრივი თვალსაზრისით. შესაბამისად, ეს მოცემულობა და ეს მრავალკომპონენტიანი მოცემულობა კარნახობს იმას, რომ რა თქმა უნდა აქ აუცილებელი არის ძალთა გაერთიანება. კი ბატონო. ხება ევროკავშირის მძავობას ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში ვნახეთ არაერთი მნიშვნელოვანი და მტკიცე გადაწყვეტილება ევროკავშირის დაწყებული ფინანსური სანქციების დაწესებით, გაგრძელებული პოლიტიკური გადაწყვეტილებებით, მხარდაჭერით და ასე შემდეგ. ამ კუთხით საინტერესო არის ბრიუსელის განცხადება, რომელიც ევროპული საბჭოს ანუ გულისხმობა ბრიუსელის განცხადებას, რომელიც ევროპული საბჭოს ფარგლებში იქნა მიღებული. ამ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ როგორც კი შეწყდება საომარი მოქმედებები უკრაინაში, ამ საომარი მოქმედებების შეწყვეტისთანავე უკრაინის აღდგენასთან დაკავშირებულ ხარჯებს გაიღებს ევროკავშირი და ეს გზავნილი კიდევ ერთხელ მიანიშნებს, რომ რა თქმა უნდა ეს მხარდაჭერა გაგრძელდება. ასევე ეს განცხადება არის საინტერესო საერთაშორისო სამართლებრივი პასუხისგებლობის თვალსაზრისითაც. პირდაპირ განცხადებაში არის გაკეთებული ჩანაწერი იმის თაობაზე, რომ რუსეთმა მისი სამხედრო აგრესიული მოქმედებებისთვის უნდა აგოს საერთაშორისო სამართლებრივი წესით პასუხი და ევროკავშირის ლიდერები მიესალმებიან საერთაშორისო სისხლის სამართლის პროკურორის მიერ დაწყებულ გამოძიებას ამ მიმართულებით. გარდა ამისა, ჩვენ კითხულობთ უშუალოდ მეოთხე პუნქტში განცხადების შემდეგ ჩანაწერს, რომ ევროპული საბჭოს ლიდერები მიმართავენ ევროკომისიას სიას დაიწყოს განაცხადის შესწავლა ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე და უშუალოდ უკრაინა წარმოადგენს ევროპული ოჯახის შემადგენელ ნაწილს და ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ეს კავშირები კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს. ასევე არ დაგვაუსწეს, რომ ვერსალის განცხადების მეხუთე პუნქტი შეიცავს საქართველოს და მოლდოვას. ანუ ევროკავშირმა ამით ძალიან კაფიოდ მიანიშნა
დაინიშნა, რომ ის საკითხს უყურებს ასევე რეგიონალური პრინციპიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, უკრაინა, საქართველო და მოლდოვა, ეს არის ასოცირების ტრიო, რომელიც წარმოადგენს სწორედ აი გეოპოლიტიკურ რეგიონალურ მიდგომას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს გზავნილები და ევროკავშირის გადაწყვეტილებები გვაძლევს ჩვენ იმის თქმის შესაძლებლობას, რომ მომავალში გადაწყვეტილებების მიღების პროცესში გეოპოლიტიკური ფაქტორი ითამაშებს ძალიან დიდ როლს. კარგი, დიდი მადლობა.